Batumis Sabosho Bagebis Gaertianebis Direktors Ori Akhali Moadgile Khavs. Metodologiis Darkshi Nino Kervalishvili Zaira Kajaiam Chanatsva. Shesqedvebis Pero Kirezo Idemadzis Natsvad Mamuka Shamilishvilma Chaibara. Qopili Moadgileebi Meri Samsakhurebshi Gadanatsildnen Gaertianebashi Kidev Ori Akhali Shtati Gachnda. Shesqedvebis Koordinatorisa Da Sazogadoebastan Urtiertobis Uprosis Tanamdebobebi. Raudovs Sapudzvot Sakadro Tsvrilebebs Ertpirovnuli Gadatsqvetileba Tu Saqiroeba Da Ramdenad Iqo Informirebuli Sazogadoeba Uqrebashi Arsebuli Vakansii შესახებ დეტალები თამარ კიკნაძის სიუჟეტში. Ბოლო საკადრო ცვლილება ბათუმის საბავშვო ბაღების გაერთიანებაში ხელმძღვანელის მოადგილეების დონეზე განხორციელდა. ნატალია ზაქარიაშვილის მოადგილე მეთოდოლოგიის დარგში ნინო კერვალიშვილმა ახალი სამსახური მერიის განათლების კულტურის, ტურიზმისა და სპორტის სამსახურში თავარ სპეციალისტად დაიწყო. სამსახურში სამი წლის წინ გაუქმებული შტატი ახლახან აღდგა და მიზეზად ბაღების გაერთიანებასა და მერიას შორის კოორდინირებული მუშაობის საჭიროება დასახელდა. ნინო კერვალიშვილი თანამდებობაზე საკუთარი განცხადების საფუძველზე დაინიშნა. მას აუცილებლად სჭირდება კოორდინირებული მუშაობა. Aram xalat municipalitetis parglebshi, aram da utsilebelia koordinatsia ganatlebisa da metsinerebis saministrostan, eromulis sasavlo gegnebis da shepasebis tsentrtan, UNICEF-tan, rogoc ki sashtato erteuli ammartulebit daishva, khonda ganatskhadeba da tsarmi municipalitetchi da shesagamsa chemi ganatskhadeba da kvapopikta. Kervalishvilis postze Zaira Khajaia ise dainishna sazogadoeba vakantuli tanamdebobis shesakheb informirebuli ar qopila. Igi sabasho bagebis gaertianebis khemtsghanelobis msurvelta shoris ert-erti iqo. Movedi movikitxe, gavige rom kalbat ونی نینو აპირებდა წასვლას და თავტოვე განცხადება. ახლა ვეცნობი მე უკვე აქრამ მდგომარეობა. მე რას ვაპირებ? ჯერ კიდევ არ მინდა მასე ლაპარაკი, იმიტომ რომ შეიძლება მე რასაც ვაპირებ, ის აქ ხდება. საბავშვო ბაღების გაერთიანება დატოვა ნატალია ზაქარიაშვილის მოადგილემ საფინანსო დარგშიც. რეზო ირემაძე სამუშაოდ მერიის საფინანსო საბიუჯეტო სამსახურში საბიუჯეტო განყოფილების უფროსად, ასევე უკონკურენტოდ გამოსაცდელი ვადით დაინიშნა. სამსახურის უფროსის თქმით, ვაკანსია აქ 2013 წლის ბოლოდან იყო. რამოდენიმე ახალგაზრდა გაიარა სტაჟირების სამთვიანი კურსი, თუმცა მინაკითხა, რომ საბოლოოდ ვერ შეირჩა. Ანუ შესაბამისი კვალიფიკაციის ასე ვთქვათ კონკურსანტი და ამ ეტაპზე მიზანშეწონილად ჩაითვალა დასაქმებულიყო ის პირი, ვისაც შესაბამისი პრაქტიკული გამოცდილება გააჩნდა. ჩემი შესაძლებლობები საბავშვო ბაღებში ამოიწურე და ეხლა სადე ჩემი შესაძლებლობები უფრო გამომემჩქონებიო, უფრო ხმა ჩამეხედა იმ საქმეებში, რაც მანამდე ვაკეთებდი საბავშვო ბაღებში და საჯარო სამსახური ალუჩე დავწერე განცხადება შესაბამისად არსებულ ვაკანსიაზე და ამით მაყოფილეს. ირემაძე გაერთიანებაში რესპუბლიკური საავადმყოფოს ადრინდელმა ფინანსურმა მენეჯერმა მამუკა შამილიშვილმა ჩაანაცვლა. იგი დღეს ჩვენთან გამოჩენას მოერიდა. რატომ აიყვანა თანამშრომლები ვაკანსიის გამოუცხადებლად? გაერთიანების ხელმძღვანელი ამბობს, რომ სურველთა გამოჩენა ცელოდებოდა, თუმცა საიდან უნდა შეეტყოთ მათ შესაძლო ვაკანსიის შესახებ, პასუხი ნატალია ზაქარიაშვილს არ აქვს. ამბობს, რომ ვებგვერდზე განცხადების განთავსებას თებერვლის ბოლოსთვის გეგმავდა. კონკურსი არ ყოფილა გამოცხადებული, როგორც ასეთი მხოლოდ და მხოლოდ მომგვარდის განცხადება ეს შესაბამისად იქნა დანიშნული. თუკი მომართვა არ იქნებოდა, ამ შემთხვევაში გამოცხადებოდა შესაბამისად კონკურსი და ავირჩევდით რა ფორმით იქნებოდა, ალბათ ამას განვიხილავდით უფრო შემდგომში, მაგრამ რა ფორმით იქნებოდა, ამას ალბათ გაიგებდით უფრო მოგვიანებით. ალბათ თვის ბოლოს. გაერთიანებას წელს პირველად დაემატა შესყიდვების კოორდინატორისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის თანამდებობები.